ელენე ახვლედიანზე საუბრისას აუცილებლად უნდა ითქვას ერთი რამ, რომ ის არის ქართულ მოდერნისტულ ხელოვნებაში პეიზაჟური ჟანრის ერთ-ერთი ფუძანდებელი. Და აქ ჩდება კითხვა, რატომ პეიზაჟი? ელენე ახვლედიანი დაიბადა კახეთის უმშვენიერეს ქალაქ თელავში. თელავი იყო მისი ბავშვობის ინსპირაციის წყარო. ძალიან დიდი რიტმია მის ნამუშევრებში და შეიძლება ითქვას, რომ აი ხეები ქმნიან გარკვეულ მუსიკალურ ნაწარმოებს თავისი სტრუქტურით. განსაკუთრებით საინტერესოა თუ როგორ ასრულებს თბილისის პეიზაჟებს, როგორ შედის თითოეულ ეზოში, როგორ არჩევს სახლებს, გვიყვება ამ სახლის ბიოგრაფიას, მის თავგადასავალს. თითოეული ეზო მისთვის არის ცალკე სამყარო. ამ სამყაროს ის ამკობს ფიგურებით, ფარდაგებით, ფერადფერადი სარეცხით და იმდენად დიდი მხატვარია, რომ გადმოსცემს არა მარტო ამ პეიზაჟის კომპოზიციურ თავისებურებებს, სტრუქტურას, ფერადოვნებას, არამედ გადმოცემს სიჩუმეს, ხმაურს, ფანტელების ცვენის ხმას, შემოდგომის ამინს, ზამთრის სუსხს და ამას ყველაფერს აკეთებს განუმეორებელი მუსიკალური რიტმით. მისი ერთ-ერთი პირველი ესეთ პერსონალური გამოფენა ის შედგა 1926 წელს ბათხშემენში, რომელიც არის 4 გზა ესეთი გალერეა. სამწუხაროდ ის იძულებული გახდა, რომ 1927 წელს დაბრუნებულიყო თბილისში. როდესაც მან თავისი ესეთი პერსონალური გამოფენა გამართა, გამოფენას დაესწრო კოტე მარჯანიშვილი, მათი ტანდემი შედგა და ამ 5 წლის განმავლობაში ელიჩკამ გააფორმა 20 სპექტაკლი. უცნაურად თითქოს კონტურის კრიალოსანივით ასხამს თეთრ კონტურზე ნარიყალას ქვეშ მდებარე სახლებს და ყოველთვის ამ ნამუშევრებში ახერხებს, რომ არ დააკარგოს იდენტურობა იმ ადგილთან, რასაც ხატავს. ყოველთვის ღია იყო მისი სახლის კარები და თუ დაკეტავდა ფეხების გასაწმენდ ტილოს ქვეშ იდო ხოლმე გასაღები და ყველა მიცოვდა და აღევდნენ და შემოდიოდნენ. ფათაშორი ბატონმა უთერ თაქთაქიშვილმა აჩუქა ელენეს ლუტნერის არაჩვეულებრივი ჟღერადობის როიალი, სადაც უკრავდნენ რიხტერი, ნეიგაუსი, მარია გრინბერგი და ისე ძალიან ბევრი მუსიკოს შემსრულებლები, ელისო ვირსალაძე. რიხტერი როცა ჩამოდიოდა საქართველოში კონცერტებზე, არ ვიდიოდა სასტუმროში, ცხოვრობდა ელენეს სახლში. ეს სახლი წარმოადგენს ტიპიურად ქართულ ინტერიერს. აი აქ იკრიბებოდა არაჩვეულებრივი საზოგადოება, იმართებოდა დისკუსიები, საღამოები, შეხვედრები, კონცერტები იმართებოდა. ამ სახლში ქალბატონი ელენე ცხოვრობდა 1940-იანი წლებიდან მოყოლებული გარდაცვალებამდე. 70-იან 80-იან წლებში ელენე ახვლედიანის ნამუშევრების მიხედვით უკეთდებოდა ძველი თბილისის ნაგებობებს რეაბილიტაცია და კონსერვაცია. მოდიოდა ბატონი შოთა ყავლაშვილი მუზეუმში და ელენეს ნამუშევრების მიხედვით აკეთებდა აი ამ რესტავრაციას, ამ თუ იმ ნაგებობის. სერგო ფარაჯანოვს ძალიან ხშირად უთქვამს, რომ ელენე ასოცირდება ძველ თბილისთან.
როგორც თვითონ დაატარებდა ყველა სტუმარს საქართველოში და აჩვენებდა საქართველოს როგორც უყვარდა თვითონ და უყვარდა ხატვით საქართველოს, ასევე დაგვატარებს ახლა მისი ნამუშევრები საქართველოში და შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ ყველაფერს უკვე დიდხანია ელიჩკას თვალით აღვიქვამთ.